Benim de Saertaşorisio gamçıralobas sakartvelom gavrcelatsnobarom khashurshis prezidentishvlobis razmi archevnebis shedegebs aqalbebda mati informatsiit spetsrazmelebi ramdenime ubanze shevidnen da shemajambeli okmebi gadaaketes 46e ubanze mqopi chveni damkvrobis tkmit khmebis datvlis ro shemajambel okshi dafiksirda rom kartvelma otsnoma qolaze meti khma miigo tumtsa mtsire khnis shemdeg ubanze gamochnen shearagebuli pirebi romlebits რომელმაც ყველა დამკვირვებელი შენობიდან გაყარა, შედეგად დაიწერა ახალი შემაჯამებელი ოქმი, რომელშიც უკვე ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გაიმარჯვა. საოლქო კომისიამ სწორედ ეს ოქმი ჩაიბარა. ჩვენი კიდევ ერთი დამკვირვებლის ცნობით სპეცდანიშნულების რაზმი ასევე შეიჭრა 19 უბანზე, სადაც დამკვირვებლებს ფიზიკურად გაუსწორდნენ და უბნიდან გამოაძევეს. ნათქვამია, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებაში მათივე ცნობით ხაშურში მსგავსი ფაქტების შესახებ ინფორმაცია ორგანიზაციას ეუთოს სადამკვირვებლო მისიამაც მიაწოდა, რომელმაც აცნობა, რომ მეხუთე და 45 უბანში სპეცდანიშნულების რაზმი შეიჭრა. მოუწოდებს შესაბამის ორგანოებს ყისიერი რეაგირება მოახდინონ აღნიშნულ დარღვევებზე და მიიღონ შესაბამისი ზომები წინააღმდეგ შემთხვევაში კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება მთლიანი ოლქის შედეგები. ნათქვამია განცხადებაში. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო პოლიციელო, ხო რა გთქვით, რატო ბრძანდებით აქ? უკაცრავად, რა ხდება ამ უბანზე, ხოლმე ტყოდით? ქალაქში მოვიგეთ ყველაფერი რეგიონებშიც, უბრალოდ ეხლა მთავარია ეს საქმე მივყავნოთ ბოლომდე და დასასწავლია ჩვენი ხმები რა. ძალიან დიდი რისკი არსებობს, აგერ ქვემოთ შეიძლება გადაიღეთ კიდევაც, დგანან მანქანები ზონდერებით სავსე და რა ვიცი, რა საპირებენ არ ვიცით, მაგიტო ვდგავართ რომ ჩვენი თავი, ჩვენი არჩევანი და ჩვენი მომავალი დავიცვათ რა. თქვენ თქვით რომ თქვენ გამოიმარჯვეთ, თქვენ პარტიის წარმომადგენელი ხართ თუ? არა, არც ერთი პარტიის წარმომადგენელი არ ვართ. მე პირადად და მე მგონი აქ შეერებული საზოგადოებაც ჩვენ უბრალოდ ჩვენ ხმებს ვიცავთ.